Бизнес форуми Батумиში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მონაწილეობით Батуმის შერატონ პალაცში სპეციალური შეხვედრა გამართა. დავით ბაქრაძე 80 ბიზნესმენი და 10-მდე ასოციაციის წარმომადგენლები მიიღო. განხილვის მთავარი თემა კერძო აუდიტორთა სისტემის დანერგვა იყო. 80 ბიზნესმენი და 10 ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენელი დღეს Батуმის შერატონში შეიკრიბა. გაფართოებული ფორმატის შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივით შედგა ფორუმის მთავარი მიზანი ქვეყნის ბიზნეს გარემოს გამარტივება. ასევე მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ბიზნესმენებს კერძო აუდიტის სისტემის დანერგვა. ფორუმზე გამოთქმული მოსაზრებების მიხედვით ბიზნესმენებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა არჩევანის საგადასახადო სამსახურსა და კერძო აუდიტ შორის თავად გააკეთონ. სხვა ტიპის კომუნიკაციას უბრალოდ ალტერნატივა არ აქვს. Ам შემთხვევაში არის საუბარი რომ ბიზნესმა არგუმენტირებულად დასვას თავისი საკითხები და შესაბამისად გადაწყვეტილებები მოხდეს. აქ უფრო საგაცხადო და საერთო ბიზნესთან დაკავშირებულ პოლიტიკაზეა საუბარი, აქედან გამომდინარე კონკრეტული საკითხები ალბათ განხილული იქნება თვითონ ამ პოლიტიკიდან გამომდინარე, იგივე ქრონომეტრაჟთან დაკავშირებით, იგივე ინვენტარიზაციასთან დაკავშირებით. ყურადღებას გავამახვილებთ ალბათ ეგრეთ წოდებული აუდიტორების ან საგადასახადო შემოწმების აუთსორსინგთან დაკავშირებით. ბიზნეს საბჭოს პირველი გასვლითი სხდომა აჭარაში შედგა შეხვედრას. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების გარდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარეც დაესწრო საბჭოს წევრებმა აჭარელი ბიზნესმენების ინიციატივები და შენიშვნები დღეს პირადად მოისმინეს. ბიზნეს სფეროში დასახმეული ვართ და არის პრობლემები, რომლებიც უფრო გლობალურ გადაწყვეტას მოითხოვს საკანონმდებლო დონეზე. ბიზნესმენების გარდა შეხვედრას ბათუმის შერატონში საბანკო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. კიდევ ერთი ინიციატივა ბიზნესის წარმოების დროს სწორედ საბანკო დოკუმენტაციის გაიოლება. საბანკო სექტორი ისედაც ყოველწლიურად ატარებს იჭერს ასე ვიტყოდი მე საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიებს შესამოწმებლად და ბუნებრივი არის მათთან დაემატება საგადასახადო შემოწმების კუთხიდან შემოწმება. ეს არის დროის დაზოგვა, ადამიანური რესურსების დაზოგვა. ბიზნესმენთა საბჭო რამდენიმე თვის წინ დავით ბაქრაძის ინიციატივით შეექმნა პირველი ორი შეხვედრა წევრებმა თბილისში გამართეს. შექმნისთანავე გადაწყდა, რომ საბჭო მუდმივად მოაწყობდა გასვლით ხდომებს და ადგილზე გაეცნობოდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში მომუშავე ბიზნესმენების პრობლემებს. ჩვენი ბიზნეს საბჭოს მთავარი ამოცანაა, რომ დავეხმაროთ ბიზნეს ახალი სამუშაო ადგილების შექმნაში, მეტი ადამიანის დასაქმებაში და ამ ამოცანის გადასაწყვეტად ჩვენ ამდილად არ ვაპირებთ კაბინეტებში დარჩენას. დღეს არის პირველი გასვლითი ხდომა ბიზნეს საბჭოსი, სადაც შევხვდებით აჭარის ადგილობრივ ბიზნესს და მათგან უშუალოდ მოვისმენთ რა არის გასაკეთებელი ბიზნესის დასახმარებლად და მეტი სამუშაო ადგილის შესაქმნელად. ბიზნესმენთა საბჭოზე კონკრეტული წინადადებები შეიმუშავეს, რომელიც მოგვიანებით განსახილველად პარლამენტს წარედგინება.